მრავალპროფილური კლინიკა ბომუნდი აქტიურად თანამშრომლობს ევროპისა და თურქეთის წამყვან სამედიცინო დაწესებულებებთან. ამჯერად ბომონდს თურქეთის აჯიბადენის კლინიკის ხელოვნური განაყოფიერების ხელმძღვანელი ბრიუგენ ტრაში სტუმრობდა, რომელმაც უშვილობის პრობლემის მქონე წყვილებს უფასო სამედიცინო გამოკვლევა და კონსულტაციები ჩაუტარა. დღევანდელი ჩვენ დემოგრაფიული სიტუაციიდან გამომდინარე და გამომდინარე იქიდან, რომ აღნიშნული დარგი არ არის ძალიან გავრცელებული და ინდონეზიაში რაც უნდა იყოს აი ჩვენ საქართველოში, განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში, ჩვენ ჩავთვალეთ მიზანშეწონილად ბატონი ბიულენ ტრაშის ჩამოსვლა და კონსულტაციების ჩატარება. პრაქტიკულად დღეს 50-ზე მეტი პაციენტი ვნახეთ, უბრალოდ წყვილი, რომელსაც მიერცა თავისი დარეგებები, რჩევები და ასე შემდეგ რეკომენდაციები. ნაწილი პაციენტები მკურნალობას გაევლიან ჩვენს ბაზაზე, ჩვენ კლინიკაში, ნაწილს მიეცათ მითითება და რეკომენდაციები შემდგომი მკურნალობისთვის, მათ შორის თურქეთში, თბილისში და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში პაციენტებისთვის ეს, რა თქმა უნდა, ბევრად წინ გადადგმული ნაბიჯი არის. აქ არის ყველა სახის უშვილობის მკურნალობაზე, ყველა სახის მამაკაცის უშვილობის მკურნალობაზე, აქ არის სქესის შერჩევაზეც ლაპარაკი, აქ არის იმ გენეტიკური შერჩევაზეც ლაპარაკი, როდესაც სამწუხაროდ მახინჯი ნაყოფების სიტუაციები გვაქვს ხელში, აქ არის იმაზე ლაპარაკი, რომ პრაქტიკულად დღეისათვის ხო თუ ჩვეულებრივად არის 15-20-30% შედეგიანობის, ასე რომ ვთქვათ, აქ ბევრად უფრო მაღალი შედეგიანობაა. და მესამე საკითხი, ალბათ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, არის ის, რომ თანხობრივი ურთიერთობა ამ სიტუაციაში არის იგივე დონეზე, რაც იმ შემთხვევაში, თუ მიდიხართ კლინიკაში, სადაც 15-20% კვირდებიან. აჯიბადენის კლინიკების ქსელი მსოფლიოში ერთ-ერთია, რომელიც ინვიტრო და ხელოვნურ განაყოფიერებებს წარმატებით ახორციელებს. კლინიკაში დანერგილია მკურნალობის თანამედროვე მეთოდები, რაც უახლესი აპარატურისა და ბოლოთაობის მედიკამენტების გამოყენებით ხდება. ჩვენ კლინიკას უშვილო წყვილებთან ურთიერთობის დიდი გამოცდილება აქვს. მაღალ ხარის სადადების შედეგს თანამედროვე აპარატურის გამოყენებითა და კვალიფიციური მედიკოსების მუშაობით ვიღებთ. აჯიბადენის კლინიკების ექიმები ინვიტრო და ხელოვნურ განაყოფიერებაზე მსოფლიოს სამყარო კლინიკებში წარმატებით მუშაობენ. 100%-დან 68 შედეგიანია. ჩვენთან შესაძლებელია სქესის დაგეგმვა და სხვადასხვა გვერდითი მოვლენების თავიდან აცილება. მსოფლიო ინფორმაციიდან გამომდინარე, აქედან 10%-ის მოსახლეობის ყოველთვის ითვლება უშვილობის პრობლემის წინაშე დგას. აქედან გამომდინარე, ჩვენი კლინიკა, როგორც საქართველოში ახლა შემოვედით, როგორც ახალი მომსახურების სფერო ამ საკითხებში და ერთ-ერთი წარმატებული კლინიკა, რომელიც მსოფლიოში 68% დადო, აქ განსაზღვრულია პრიორიტეტები ისრაელისა, განსაზღვრულია გერმანიისა. ეს ერთ-ერთი უნიკალური შემთხვევაა, როცა მსოფლიოში ესეთი დიდი წარმატები, დიდი პროცენტულობა დაიდო. აქედან გამომდინარე, ჩვენი კლინიკა მუშაობს ბოლოთაობის აპარატურით და ბოლოთაობის წამლებით. და ყოველ მესამე წელიწადს ეს იცვლება, ეს აპარატურა, ეს მოძველდება თუ არა, აზრი არა აქვს ამას. და ჩვენი ექიმები, ერთ-ერთი პროფესორები, ვინც ახლა ამჟამად საქართველოში იმყოფება ინვიტრო განაყოფიერების საკითხებში, ეს ერთ-ერთი მსოფლიო წარმატებული ექიმია. 45,000-მდე მიახლოებით, ეს რაც აღრიცხულია და რაც აღრიცხული არ არის, ალბათ უფრო მეტი უშვილობის წინაშე, დიდი პრობლემის წინაშე დგას. ჩვენი აქედან სტატისტიკიდან გამომდინარე, რაც შემოვედით აქედან, გამომდინარე, რომ ჩვენთან მიდიან პაციენტები ყველანაირი ხელშეწყობით და ფასდაკლებით. ცოტა არ იყოს ფუფუნება აჯიბადენში მკურნალობა, იმიტომ რომ იქ უახლესი ტექნოლოგია და წამლებს როცა მოიხმარებენ, იქ ცოტა ფასებიც იწევს, მაგრამ საქართველოს მიმართებაში ჩვენ გავაკეთეთ ის, რომ დავწიეთ ფასები ძალიან. კლინიკაში ბომონდი ვიზიტის ფარგლებში თურქმა პროფესორმა ქართველი კოლეგებისთვის ლექცია სემინარი ჩაატარა. ბრიუმენ ტრაში მედიკოსებს მამაკაცებში არსებულ უშვილობის პრობლემასა და გამომწვევ მიზეზებზე ესაუბრა. მათ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით საკუთარი პრაქტიკული გამოცდილება გაუზიარა. სალექციო თემა სპემ სელექციას მიეძღვნა. დღესდღეობით უშვილობის პრობლემა მამაკაცებში ხშირია. გამომწვევი მიზეზი რადიაციულ ფონთან ერთად გენმოდიფიცირული საკვებია. ქართველ მედიკოსებს ჩემი გამოცდილება გაუზიარა. პრობლემის გადაჭრა სწორად დაგეგმილ მკურნალობას აუცილებლად მოსდევს. ინვიტრო და ხელოვნური განაყოფიერების მიმართულებით სიახლეების გაცნობას მიესალმებიან ქართველი მედიკოსები. ჩატარებულ ლექციაზე მან განსაკუთრებული ყურადღება ჩაკამახვილა მამაკაცთა უშვილობასთან დაკავშირებით
და გამომდინარე აქედან პრობლემით, იმიტომ რომ დღეისათვის მამაკაცთა უშვილობა გამოდის ერთ-ერთ უფრო პრიორიტეტულ საკითხად, ვიდრე ქალის უშვილობა. საგულისხმოა ისე არის როგორც ქალთა, ისე მამაკაცთა უშვილობა და ამიტომ მსგავსი შეხვედრები, მსგავსი ინფორმაციის გაცვლა, სიახლები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ რა და როგორ შეიძლება, როგორ დავეხმაროთ უშვილო წყვილებს, როგორ ავარიდოთ გართულებებს, პრობლემებს თავიდან და რამდენად მივაწოდოთ ინფორმაცია, რამდენად ხარისხიანი შეიძლება იყოს ეს სერვისები და რამდენად შედეგიანი შეიძლება იყოს მსგავსი პრობლემებთან მოგვარება და ბრძოლა. კლინიკა ბომონდი აჯიბადენის სამედიცინო დაწესებულებასთან აქტიურ თანამშრომლობას სისტემატურად ახორციელებს. პაციენტები უმაღლესი ხარისხის სამედიცინო მომსახურებას ხელმისაწვდომ ფასებში იღებენ. კურნელობის უნიკალური მეთოდები, პროფესიონალი კადრები, თანამედროვე აპარატურა უშვილო წყვილებში სასურველი შედეგის გარანტია.